მოგესალმებთ ხახნა. ცოტა არის ეს რაღაც პაუზა გამომივიდა, ცოტა დიდხნიანი პაუზაც, თუმცა YouTube-ისთვის არის დიდი ხანი, მაგრამ რეალურად ალბათ ერთკვირიანი ან ორკვირიანი პაუზა. ვიდეოები ცოტა იშვიათად გამოდიოდა, იმედი ამაზე არ მიწკენთ, რაც შეეხება გათამაშებაში მომლოდინში, გათამაშების მომლოდინში მყოფ ხალხს. ორ შაბათს დაიდება ვიდეო, დავკოკავთ ჩვენს randomizer orgs, random orgs, უბრალოდ და გამომდინება ჩვენი სამეტრელი ტელეფონის გამარჯვებით. დაელოდეთ აუცილებლად ორ შაბათის ვიდეოს და ნუ დაუჯერებთ ხალხს. მიშა წავიდა, ვარხი დაიხურაო და სიცრუეში მიცხოვროთ. ნუჯერებთ ყველაფრის, აქვს არ დაწესულა, უბრალოდ პატარა პაუზა ავიღე, შეიძლება აუცილებელი იყო რაღაც ობიექტური მიზეზების გამო. დროებით დაელოდეთ ორ შაბათის ვიდეოს და გამოვალმევთ ერთად ჩვენი ტელეფონის გამარჯვებით. Peace, guys. Bye.